დღეს იწება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის დელეგაციის ვიზიტი, რომელსაც ხელმძღვანელობს გენერალური მდივანი სტოლტენბერგი. Მინდა გამოეხმაურო ამ ვიზიტის მნიშვნელობას. ეს ვიზიტი გახლავთ უმნიშვნელოვანესი გზავნილი ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერისა და განვითარების კუთხით. ეს არის ძალიან ძლიერი გზავნილი ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერის კუთხით და, რა თქმა უნდა, საქართველოს მიერ განხორციელებული დემოკრატიზაციის რეფორმების მხარდაჭერის და აღიარების კუთხით. ასევე ვიზიტის ფარგლებში ჩატარდება ნატო საქართველოს კომისია, სადაც განხილული იქნება ძირითადი პაკეტის განხორციელების იმპლემენტაციის საკითხები, რაც უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის განმტკიცების კუთხით და ევროატლანტიკურ ოჯახში საქართველოს ინტეგრაციის კუთხით. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და, რა თქმა უნდა, გაიმართება ორმხრივი შეხვედრები გენერალურ მდივანთან და დელეგაციის სხვა წევრებთან.